ოქროსტარიანი ცული. იყო და არა იყო რა, იყო სამი ძმა. მშობლები რომ დაეხოცათ, გაიყარნენ. უფროსმა ძმამ სახლკარი დაისაკუთრა. შუათანამ ბოსელი. ნაბოლარას არაფერი ერგო. დაუდგა ძმებს მოჯამაგირეთ. ამუშავებდნენ დღედაღამ. ლუკმის მიცემა კი ეზარებოდათ. ერთ დღეს უფროსმა ძმებმა ნაბოლარა ძმა ტყეში შეშის მოსაჭრად გაგზავნეს. გაიმზადა სამი დღის საგზალი. აიღო ხელში მამა პაპის დატოვებული ცული და გზას გაუდგა. ბევრი შეშა მოჭრა. დაიღალა და პურის საჭმელად მდინარეზე ჩავიდა. წყალს რომ დაეწაფა, თავი ვეღარ შეიმაგრა და შიგ გადავარდა. თვითონ გადარჩა. მამა პაპისეული ცული კი წყალში ჩაუვარდა. ბევრი ეძება, ბევრი იწვალა, მაგრამ ამოდენა მდინარეში ცულს აბა რას იპოვიდა. რაღა უნდა ექნა საწყალს? ჩამოჯდა ქვაზე და წყალს ჩასძახა. ჩემი ცული გამომიჩინე, ღმერთი არა გწამს. შინ უცულოდ ვერ მივალ, ძმები მომკლავენო. ამ დროს სად იყო და სად არა, მდინარის ნაპირას ერთი წვერიანი კაცი გამოჩნდა. ბიჭთან მივიდა და გამარჯობა უთხრა. რას დახონებულ ხარ, რა გაგჭირვებია? კითხა კაცმა. მდინარეში ცული ჩამივარდა და ვერ მიპოვია. დასაღონებელი როგორ არა მაქვს, უპასუხა ბიჭმა. გადაეშვა მდინარეში წვერიანი კაცი. ამოიღო ოქროსფერ ტარიანი ცული და გაუწოდა. აი, აქ ყოფილა შენი ცული. ბიჭმა უპასუხა. არა, ეგ ჩემი ცული არ არის. სხვის ცულს არ წავიღებ. წვერიანმა კაცმა ოქროსტარიანი ცული ნაპირზე გადმოისროლა და კვლავ ჩაყო ხელი. ამოიღო ვერცხლის ტარიანი ცული და უთხრა. აი, შენი ცული აქ ყოფილა. არა, არც ეგ არის ჩემი ცული. სხვის ცულს ხომ არ წავიღებ? იუარა ნაბოლარა. წვერიანმა კაცმა ვერცხლის ტარიანი ცულიც ნაპირზე გადაისროლა და ისევ ჩაყო წყალში ხელი. ამოიღო სპილენძის ტარიანი ცული და გაუწოდა. არა, არც ეს არის ჩემი ცული. სხვის ცულს ხელს ვერ მოვკიდებ. წვერიანმა კაცმა სპილენძის ტარიანი ცულიც ნაპირზე გადაისროლა და ახლა ამ ბიჭის ცული ამოიღო. მაშინ კი გაიხარა ნაბოლარამ და შეწახა. აი, ეგ არის ჩემი ცული. წყალში რომ ჩამივარდაო. წვერიანმა კაცმა სამივე ცული აჩუქა ამ ბიჭს და თავის გზას გაუდგა. ნაბოლარამ კიდევ ორ დღეს იმუშავა და შინ დაბრუნდა. ძმებს ყველაფერი უამბოდა, ოქროსტარიანი, ვერცხლისტარიანი და სპილენძისტარიანი ცულებიც მიუტანა. უფროსი ძმა შურიანი და ხარბი იყო. იფიქრა, მოდი მეც წავალ დღეში შეშის საჭრელად და ოქროსტარიან ცულს ვიპოვიო. ადგა ცოლ სამი დღის საგზალი გამზადებინა. აიღო ხელში მამა პაპისეული ცული და გაუდგა გზას. მდინარესთან რომ მივიდა, თავისი ცული შიგ გადააგდო და დაიწყო ყვირილი. მიშველეთ ხალხო, დამეხმარეთ, წყალში ცული ჩამივარდაო. სად იყო და სად არა, წვერიანი კაციც გამოჩნდა. ძმობილო, რა მოგივიდა, რა გაყვირებს? კითხა უფროს ძმას. მდინარეში ცული ჩამივარდა და თუ შეგიძლია ამოღებაში დამეხმარე. წვერიანმა კაცმა ფეხთ გაიხადა და მდინარეში გადაეშვა. ამოიღო ოქროსტარიანი ცული და უფროს ძმას უთხრა. აი, შენი ცული. შეხედე სად ყოფილაო. შურიანმა და ხარბმა ძმამ ვეღარ მოითმინა და ყვირილი მორთო. ჩქარა გამომიტანე, ეგაა ჩემი ცული. გაბრაზდა წვერიანი კაცი, გამოვიდა ნაპირზე. ერთი მაგარი სილა გააწნა და უთხრა. ტყუილის მთქმელს არ თავისი ცული ერგება. ოქროსტარიანი ცული ისევ დინარეში გადააგდო და გაუდგა გზას. ხარბი ძმა გამოუდგა. კაცო, რაშმიშვები? ჩემი ცული მაინც ამომიღეო, მაგრამ წვერიან კაც უკან აღარ მოუხედავს. ასია. ხარბი კაცი სხვის ქონებას ეტანება, მაგრამ თავისაც დაკარგავს. ჭირი იქა, ხინი აქა. ქატო იქა, ფქვილი აქა.